მისი შესრულებით, გიორგი? ამჯერად უკვე ეს სიმღერა გელოდებათ ლევან მასყინძელაშვილის შესრულებით. მე ცოტა ნიკოს ლევანი ესეთ სასიყვარულო სიმღერით სულ გამოდის მძიმე და ალტერნატიული სიმღერებით და დღეს რას გვიპირებთ? სილის Kiss of a Rose. ვარდის კოცნა. კარგია. ვარდს. მოკლედ, საკმაოდ ისეთი სიმღერა, რომ მე ვერ წარმომიდგენია თუ როგორ ვერ წარმომედგინა თუ როგორ უნდა ემღერა ეს სიმღერა ლევანს დღეს ამას შევაფასებთ, მოდი ნომერი შეგვახსენე. 093 700 006. 006. ბოლოში ჯერ ვნახოთ ვიდეო ლევანის რო გადაღებული, შემდეგ უკვე მოусმინოთ მას. ასე იწყება ყველაფერი. დილა. ვცხოვრობ დიდ დიღომში, გაჩვენებთ როგორ ვცდილობ ხანდახან გამოვიყენო ჩემი თავისუფალი დრო. ეხლა დავრეკავ ჩემ ძმასთან, დღევანდელი ბავშვები ჩამოვდივარ. ეი, მზად ხართ? Too much, too much, too much, too much. Much, too much, too much, too უკვე დამხალეთ. much, too much, too much, too much, too much, too much. დღეისათვის ეს იყო სულ. მოვრჩით დღევანდელ თავგადასავალს. წავიყვან ეხლა ბავშვებს სახლში, იხალისე ხო ბევრი? ძალიან კარგი. Much, too much, too much, too much, too much, too much, much. ლევან მასპინძელაშვილი. There used to be a great tower along on the sea. You remain the light on the dark side of me. Love remains the drugs, there's the high, not the pills. But did you know when it snows, my eyes become larger? The light that you shine can be still. Baby, I compare you to the kiss of a rose on a grave. Ooh, the more I got of you, the stranger it seems, yeah. Now that your rose is in bloom, a light is the bloom on the grave. There is so much a man can tell you, so much he can say. You remain my power, my pleasure, my pain, baby. To me, you're like a growing addiction that I can't deny. Won't you tell me that helps to be? But did you know when it snows, my eyes become larger? The light that you shine can be seen. Baby, I compare you to the kiss of a rose on a grave. Ooh, the more I got of you, it's stranger it seems, yeah. Now that your rose is in bloom, a light hits the gloom of the grave. Night's gray, kissed by a rose on a grave. Kissed by a rose on a grave. Kissed by a rose on a grave. Kissed by a rose, baby. I compare you to the kiss of a rose on a grave. Ooh, the more I got of you, a stranger it seems, yeah. Now that your rose is in bloom, a light is the gloom of the grave. აი ეს სასიყვარულო სიმღერაც მაინც თავისი ინტერპრეტაციით შეგვისრულა ლევანმა, თუმცა ნიჭიერია და ყველანაირ ჟანრს ირგებს და მეთანხმებით ალბათ. ნინი, გისმენთ. აა. ლევან, აი როგორ შეგძლებია თურმე, მე მეგონა რომ მარტო როკის, ანუ ისეთი ხმა გაქვს, რომ როკს ძალიან უხდება, მაგრამ თურმე შეგძლებია პოპის და R&B-ს სიმღერა ისევე ძლიერა და ისევე მაგრა, როგორც მღერიხარ როკს. გილოცავ, მე ძალიან მომეწონა ეს სიმღერა შენი შესრულებით და არანაირი რა თქმა უნდა შენიშვნა არა მაქვს, გილოცავ კიდევ ერთხელ. მადლობ. დიდი მადლობა. მიშა. დიაში. ლევან, შენ ალბათ ხარ მსოფლიოში ერთადერთი შემსრულებელი, რომლის რეპერტუარშიც არის System of a Down-ი და სილი. აი ეს ორი რამე ერთად თითქმის წარმოუდგენელია, მაგრამ შენ ეს შეძელი და აგრძელებ ჩვენს გაოცებას რა. მე მინდა რომ დიდხანს გაგრძელდეს შენს მიერ ჩვენი გაოცება მაქსიმალურად ამ კონკურსში. და ჩვენ ვნახეთ წინა კონკურსზე როგორ დატოვა პროექტი თორნიკე დათაშვილმა, რომელიც ძალიან კარგი ბიჭი იყო და ამიტომ მე მინდა ყველას მოუწოდო, რომ არ არსებობს ადამიანი, უბრალოდ მე გული დამწყდა ძალიან და მე რო დავფიქრდი სახლში მივხვდი, რომ ვინ უნდა გავარდნილიყო, რომ გული არ დამწყდებოდა და ამიტომ მინდა მოუწოდო მაყურებელს, რომ ყველამ ვისაც ემოცია აღგიძრათ ამ ადამიანების სიმღერამ დაუმესიჯეთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ ბიჭებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ჟიურის. მე კი აუცილებლად არ შემიძლია ეს არ გავაკეთო, მიმართავ მაყურებელს. თუ მოგეწონათ ლევანის სიმღერა, თუ გსურთ რომ ეს ადამიანი დიდხანს იხილოთ კიდევ საქართველოს ვარსკვლავის სცენაზე, აუცილებლად მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები და დაურეკეთ მას ნომერზე 0৯۰۳ 700 006. SMS-ები არ მიიღება, მხოლოდ და მხოლოდ ზარები. და ძალიან დიდი მადლობა ჩვენს პარტნიორ Beeline-ს, რომელმაც გახსნა ყველანაირი ხაზები და ყველა მობილური ოპერატორის აბონენტს მისცა იმის საშუალება, რომ აირჩიოს საქართველოს ვარსკვლავი. ამიტომ ყველამ დარეკეთ და გავაცილოთ ლევან მასპინძელაშვილი სცენიდან. აქვე შეგახსენებთ, რომ.